მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კავკასიის ხორკირეული გადაცემა „კვირის აქცენტი“. მე ჟურნალისტი თემო ინასარიძე ვარ. ვსაუბრობ წინასაარჩევნო გარემოზე სამცხე ჯავახეთში, როგორი არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასება მიმდინარე პროცესებზე. ამ თემებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება არასამთავრობო ორგანიზაცია ისფედის წარმომადგენელი ნინო ბიბილეიშვილი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ქეთევან ბებიაშვილი. მადლობა ჩვენ გადაცემაში ჩართვისთვის. გასული პერიოდის განმავლობაში არჩევნებში მონაწილეობის პარტიების მხრიდან საკმაოდ ასე ვთქვათ ხშირად მიმდინარეობდა საუბრები მათი პარტიის წარმომადგენლებზე ხშირად მიმდინარეობდა ზეწოლა, იყო დაშინების ფაქტები, ასევე სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტები. აი თქვენი შეფასებით, ამ შემთხვევაში ქალბატონი თქვენ გადავიწყოთ, როგორია ასე ვთქვათ ვითარება წინასაარჩევნო გარემო სამცხე ჯავახეთის რეგიონში? მოგესალმებით. ჩვენი ორგანიზაცია წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგს 1 ივლისიდან ახორციელებს და აი თუ წინასაარჩევნო პერიოდის პირველი ნახევარი, ასე ვთქვათ, აგვისტოს პერიოდი შედარებით უფრო წყნარი და მშვიდი იყო და მდოროდ მიმდინარეობდა, რაც უფრო უახლოვდებით არჩევნების პერიოდს, არჩევნების თარიღს, უფრო მწვავდება სიტუაცია და მძიმდება წინასაარჩევნო პერიოდში. თქვენ ახსენეთ, რომ პარტიები ასე ვთქვათ უჩივიან ვთქვათ პოლიტიკურ ზეწოლის თუ განთავისუფლების ფაქტებს. თუ ვთქვათ სამცხე ჯავახეთს ავიღებთ ამ მხრივ, მართლაც ორგანიზაციას აქვს დაფიქსირებული რამოდენიმე ფაქტი პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ. მათ შორის გარდა წინასაარჩევნო მონიტორინგის განხორციელებისა, ორგანიზაცია ასევე ახორციელებს პროექტს, რომელიც სამსახურიდან განთავისუფლებულ პირებისათვის უფასო იურიდიული კონსულტაციას ისახავს მისნად და ასევე მათ სარჩელების წარდგენას სასამართლოში. სწორედ აი პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლების შესახებ მოგმართეს ჩვენ პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლება და ორი სარჩელი გვაქვს ახალციხეში შეტანილი თამარ და მარინა აკულაძეების განთავისუფლებასთან დაკავშირებით, რომელთა შვილი და ერთის დედა და მეორის ბეიდა წარმოადგენს კოორდინატორია სამცხე ჯავახეთში. დია და ჩვენ წარდგენილი სარჩელის ნაწილი სასამართლომ დააკმაყოფილა, უზრუნველყოფის კუთხით დააკმაყოფილა. თუმცა, როგორც ვიცით, საკრებულოში, უფრო სწორად მერიაში გამოცხადებულია თამარ აბულაძის ვაკანსიაზე და განაცხადებიც არის შეტანილი, ნუ რაც თვლით, რომ დარღვევა არის და სასამართლოს გადაწყვეტილების არ გათვალისწინება. სხვა მხრივ, რაც შეეხება ვთქვათ პოლიტიკური პარტიების მხრივ ნათქვამ ზეწოლებთან დაკავშირებით, გვაქვს ჩვენ რამოდენიმე ფაქტი ასევე ვთქვათ ადიგენში დაფიქსირებული, მაგრამ აქ საქმე იმაშია, რომ ამას საუბრობენ უშუალოდ პარტიების ოფისში, მაგრამ როდესაც ჩვენ გვინდა უშუალოდ ამ პიროვნებებთან დაკავშირება, ვიზეც ხორციელდება ეს ზეწოლები, მათ არ აქვს სურვილი იმისი, რომ ვთქვათ ამის შესახებ თვითონ განაცხადო. თუმცა პარტიებში მათ სახელდაბოარებს ასახელებენ ასეთი დაშინების შედეგი, გარდა იმისა, რომ მათ ასე ვთქვათ ხელი შეუშალეს კონკრეტული პარტიის წევრები ყოფილიყვნენ, ასევე და ასე ვთქვათ უკრძალავენ, რომ ამ საკითხზე ისაუბრონ ღიად თუნდაც. არამარტო თავიანთი, არამედ ოჯახის წევრების მიმართაც ხორციელდება ზეწოლა და ვთქვათ მათი სამსახურიდან განთავისუფლებისაც ეშინია. ასეთი ფაქტები, როგორც თქვი, არის ადიგენში დავაფიქსირეთ, ასეთივე არის ვთქვათ ინოწმინდაში, სადაც როგორც ასევე პარტია საქართველოსთვის, ასევე პარტია ნაციონალური მოძრაობის ოფისში ეს ფაქტები გვითხრეს თავის სახელი და გვარებით და ვთქვათ ეს ფაქტები სწორედ ჩვენს მეორე შუალედურ ანგარიშშიც მოხდა. ერთი იყო ესეთი, არის ვთქვათ ნინოწმინდის შტაბის უფროსმა თაკვი ვართანიანმა გვითხრა მამის და მისი ოჯახის წევრებზე ხორციელდება ზეწოლა, ასევე ადიგენის, ხო, ასევე არის ნინოწმინდაში პარტია საქართველოსთვის, ეს არის ჰეშტიის საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატი ოვანეს ოვანესიანი და ადიგენი, როგორც გითხარით, ეს არის ლევან თათუშვილის ინფორმაციით აგვაქვს აქაც, რომ კობა გელაშვილსა და მის შვილებზე ხორციელდება ადიგენში ზეწოლის ფაქტები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ანგარიშში მოხდა და ძალიან ცუდია, რომ ასე დაიძაბა სიტუაცია. ну ратомღაც ასე მოხდა, რომ ძირითადად პარტია საქართველოს წარმომადგენლებზე და მათ ოჯახის წევრებზე არის ძალიან დიდი ზეწოლა,
მთლიან საქართველოს მასშტაბიდან, მათ შორის სამცხე-ჯავახეთშიც ესეთი ბევრი გვაქვს დაფიქსირებული. არა მარტო ასეთი ტიპის ასევე გვაქვს დაფიქსირებული, მაგალითად ახალციხეში სამხრეთის კარიბჭის ინფორმაციითაც იყო ეს მოწოდებული და ჩვენმა რაიონულმა წარმომადგენლებმაც გადაამოწმეს, რომ წუნებული ბესიკ ამირანაშვილმა, თქვა ამირანაშვილმა ბიზნესზე ეწოლა განახორციელა და მოგხსენებათ ეს ინფორმაცია მცირე დროში ძალიან დიდი რაოდენობის თანხები იყო შეწირული პარტია ქართული ოცნებისათვის. და თუმცა სიმართლე გითხრათ, ბიზნესმენებთან სურდა ჩვენ რომ კონტაქტი დაგვემყარებინა და ისინი არ იყოს აგრესიულობით გამოირჩევიან ჩვენ წარმომადგენლების მიმართ და არ სურთ რომ მათ ამის შესახებ ესაუბრო. Ну, а ესეთი ტიპის დარღვევები ქონდა, თქვა ზეწოლის თვალსაზრისით ორგანიზაციამ, რაც აღმოაჩინეს სამცხე-ჯავახეთში. Ай, ძალიან საინტერესო მომენტია ნამდვილად, რომ ай, ბუნდიათ საუბრობთ დარღვევებზე, ძალიან მეორე ასეთი დარღვევა თქვა, რომელსაც პარტიები საუბრობენ, შესაძლოა შეიძლება სხვადასხვა დანაშაულის ნიშნებს და შეიძლება სიცხის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. საინტერესოა ქალბატონო კეთი, ай, რა სახის დარღვევები გამოვლინდა თქვენი ორგანიზაციის დარღვევები და რა სახის თქვა, როგორც ვიცი, გარკვეული საქმეებიც არის აღძრული და საჭიროებიც არის შეტანილი. ай, თქვენი ორგანიზაციის შეფასებით, როგორი ამჟამად მდგომარეობა სამცხე-ჯავახეთში? ჩვენი ორგანიზაციის თვალსაზრისით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ცოტა განსხვავებულად ვუდგებით აღნიშნულ საკითხს ცირეოდენად. ჩვენ აკეთებთ ანალიზს როგორ ტენდენციასთან დაკავშირებით, რამდენად თითოეული აღნიშნული ფაქტი არის გარკვეული რაღაც ტენდენციის მატარებელი, რაში გამოიხატება აღნიშნული. ჩვენს მიერ შესაბამისად ანალიტიკოსთან ჯგუფის მიერ ხდება თითოეული შემთხვევასთან დაკავშირებით შემთხვევის შესწავლა, რაც აისახება ჩვენთან ჯერ პირველი შუალედური ანგარიში გამოქვეყნდა, მეორე ანგარიში მზადდება და ამასთან დაკავშირებითაც იქნება საუბარი. მართალია პირველ შუალედურ ანგარიში სამცხე-ჯავახეთი არ იყო, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული, იქიდან გამომდინარე, რომ სხვა პერიოდიკა იყო, ანუ პირველ ივლისამდე პერიოდი იყო და შესაბამისად ეს საკითხებიც არის აქ დასათვალისწინებელი. ბეთანხმები ქალბატონინოს ნამდვილად, რომ რაც უფრო მოვიდა, მოგვიახლოვდა ჩვენ კენჭისყრის დღე, უფრო მეტად არის დაძაბული ვითარება. გარკვეული ტენდენცია, რომელიც გამოიკვეთა იგივე სამცხე-ჯავახეთში, ისევე როგორც მთლიანად საქართველოში, ეს არის საკითხი სავარაუდოდ ზეწოლის ფაქტები, რომელიც ფიქსირდება პარტია საქართველოს წარმომადგენლებთან და მათი ოჯახის წევრებთან მიმართებაში, მათ შორის არ მინდა გამომრჩეს კომისიის წევრებისა და კანდიდატებთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრმა მოიხსნა კანდიდატურა, თავისი კანდიდატურა მოხსნა, მათ შორის მოახდინეს კომისიის წევრებმაც რამდენიმე განაცხადა უარი, მათ შორის შიდა ქართში, იმიტომ რომ ჩვენ შიდა ქართის სამცხე-ჯავახეთის ეს თქვა მონიტორინგს ვაკეთებთ ჩვენი ოფისი, საიესგორის ოფისი და შესაბამისად ორივე ესე თქვა ტერიტორიაზე ფიქსირდება ასეთი დარღვევები. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მადლობა მინდა გადაუხადო მედია საშუალებებს, განსაკუთრებულად თქვენ სამხრეთის კარიბჭეს, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად ხდება, პროაქტიულად ხდება იმ ინფორმაციის გამოქვეყნება, რომელიც შეეხება დარღვევებს და ძალიან ესე თქვა თითოეულ ფაქტთან დაკავშირებით ხარ ძალიან გრძნობიარეები, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტი, რომელიც არის დაკავშირებული წინასაარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით, როგორც არის მაგალითად პლაკატების გაკვრასთან დაკავშირებით, როდესაც თქვა დარღვევები მოხდა პლაკატების გაკვრასთან მიმართებაში, ასევე გასათვალისწინებელი არის წინასაარჩევნო შეხვედრების განმავლობაში მონაწილეობენ თუ არა, ასე ვთქვათ, საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებული ის პირები, რომლებიც არ უნდა იყვნენ ჩართულები, მათ შორის IP-ის თანამშრომლები, CP-ის თანამშრომლები, საჯარო მოხელეები და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად ხედავთ, რომ წლიდან წლამდე, ანუ არჩევნებიდან არჩევნებამდე, თუ არ უარესდება მდგომარეობა, არაფერი არ არის გამოსწორებული. არა, ვერ ვიტყვირო, რომელიმე წელი არის რომელიმე წელთან უკეთესი. ყველას აქვს თავისი დამახასიათებელი. მიმდინარე წელს მცირეოდენად ეს არის დამახასიათებელი იმასთან მიმართებაში, რომ პარტია საქართველოსთან მიმართებაში არის განსაკუთრებული რაღაც, თქვათ, მიმართვა, რომ ძალიან ბევრ ადამიანმა უარი თქვა კანდიდატობაზე, კომისიის წევრობიდან წამოვიდნენ, იქ ზეწოლის ფაქტები ფიქსირდება.
ეს არის მცირეოდენად გამოწვევა ნამდვილად დანარჩენი ნახოთ კენჭისყრის დღეს ძალიან კარგად გვიჩვენებს იმიტომ რომ კენჭისყრის დღესთან დაკავშირებითაც არის მცირეოდენი ცვლილებები სიახლეები იგივე ხმის დათვლის პროცედურასთან დაკავშირებით და საინტერესო ამ გამოწვევასთან დაკავშირებით როგორ უპასუხებს საარჩევნო ადმინისტრაცია მადლობა მქაფოდა აი გასული დღეების გამარობაში ჩვენ დაგვიკავშირდნენ სამხრეთის კავჭეში სოფელი ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი მოხიდან და ამბობდნენ რომ აი მართველი პარტიის წევრები 1000-ზე მოსახლეობას ერთგვარი მოსხედვით მათი შეფასებით აძლევდნენ გარკვეული საკმაოდ დიდი რაოდენობის ხეტყეს მასალას და ამით ცდილობდნენ ასე ვთქვათ მათი კეთილგანწყობის მოპოვებას შესამჩნევ შემდეგ არჩევნებში მისნიშნაცებად და ეს ასევე ერთი საინტერესო გარემოებაა რომ გასული დღე ან გასული პერიოდის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციური პარტიების მხრიდან ისმის რომ მიმდინარეობს ეწოლა მათ მხარდამჭერებზე და არ გაგვიგია დღემდე რომ მართველი პარტიის გუნდის რომელიმე წევრს ან მხარდაჭერს ეთქვას რომ მათზე ხორციდება რაიმე სახის ეწოლა აი თქვენ რამეს ხომ არ უკავშირით აი ხომ არ შეიძლება თქვა რომ ცალსახა თქვა რომელი გუნდის მხრიდან ხდება რომელ გუნდებზე ეწოლა და ასე თქვით ვიცი დანაშაულებრიობა უფრო იკვეთება ამ მოცემული სიტუაციიდან. ეს ძალიან დიდი მადლობა მოწოდებული ინფორმაციისთვის სოფელ მოხესთან დაკავშირებით. ეს ახლა ახალი ფაქტი არის და ამას აუცილებლად. კი ბატონო, აი ჩვენ მასალას გამოყენებული სამხრეთის კავშირის ოფიციალურ გვერდზე დევს, დიახ. კი ბატონო, ამას აუცილებლად გადაამოწმებს ჩვენ წარმომადგენელი, რაც შეეხება უშუალოდ თქვენ შეკითხვას. ზოგადად სახელისუფლებო პარტიაში ეს არ ითვლება არ დაარგულისხმობ მარტო ვთქვათ ამ შემთხვევაში ოცნებას ნებისმიერ დროს როდესაც რომელი სახელისუფლებო პარტიაც არის მას აქვს უფრო მეტი ბერკეტი მას აქვს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საშუალება შესაბამისად მის წარმომადგენლებზე მის მიერ დანიშნული ეს პარტიის კომისიის წევრები იქნება თუ საერთოდ საჯარო მოხელები მათ ზეწოლა არასდროს არ ხორციელდება ყოველთვის რომელი პარტიებიც არიან ოპოზიციაში ყოველთვის მათ წარმომადგენლების მიმართ ისმის მათ წარმომადგენლებისგან ისმის სწორედ ზეწოლის პოლიტიკური განთავისუფლების და მათი არა მარტო მათზე არამედ მათ ოჯახის წევრებზე ზეწოლა ეს არ შეგვიძლია ვთქვათ რომ ვთქვათ მარტო დღევანდელ სიტუაციაში ეს ზოგადად ასე ხდება ყოველთვის წარმომადგენლები არასოდეს ასე ვთქვათ ალექსი არ იგრებიან ამ ხრით პოლიტის ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს ხორციელდება ამის ეწოლა ნუ სამწუხაროა მაგრამ რეალობაა აი კანკავდა თვითონ შეფასებით როგორ ფიქრობთ აი რამდენად ინტერესდება და რამდენად ეფექტურია სამართალდამცავი ორგანოების რეაქცია ამ იმ ფაქტებზე, რაზეც ახლა საუბრობთ. რამდენად ეფექტურია? ძალიან ეფექტურია. სრულად არაეფექტურია, იმიტომ რომ არ მიმდინარეობს არც ერთი ყველა ფაქტის გაჟღერება მოხდა, რა ძალიან მნიშვნელოვანია. თითოეული ფაქტი კანდიდატის მიერ თუნდაც ვთქვათ კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით და იგივე ზეწოლის ფაქტებთან დაკავშირებით, რაზეც სამართიან არჩევნებს შეტანილის არჩევი. თითოეული ფაქტთან დაკავშირებით კონკრეტული ადამიანები იყო დასახელებული, მაგრამ არც ერთთან დაკავშირებით არ მოხდა გამოძიების დაწყება, შესწავლა აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით არც ერთი. ფაქტობრივად ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, მაგალითად შიდაქართში საერთოდ იყო შემთხვევა, როდესაც ადამიანმა ასე ვთქვათ ლაიფ ჩარტვა გააკეთა, როდესაც ხდებოდა მისი სამსახურიდან განთავისუფლება და ამაზეც კი სამართალდამცავი სტრუქტურიდან ხდებოდა ასეთი სახით განთავისუფლება და ამაზეც კი არ არის დაწყებული გამოძიება. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ სამართლიანობაზე, იგივე არჩევნების სამართლიანობასთან დაკავშირებით. ესეც არის ერთ-ერთი საზომი რომ ჩვენ ვთქვათ არჩევნები სამართლიანად ჩატარდა თუ არა, იმიტომ რომ ყველა პარტიას უნდა ქონდეს თანაბარი შესაძლებლობა მიიღოს კენჭისყრაში არჩევნების პროცესში, როგორც წინასაარჩევნო პერიოდში, ასევე კენჭისყრის დღეს. წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც შენ ყოველდღიურად ორი ან სამი ადამიანი გაკლდება, ძალიან რთულია, ძალიან რთულია რომ ჩვენ ვისაუბროთ არჩევნების სამართლიანობასთან დაკავშირებით, ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ კრებსითად თითოეული ფაქტობრივი გარემოება, რომელიც კი ფიქსირდება, იყოს სწორად შეფასებული, რაზედაც მაგალითად ჩვენი ანალიტიკური ჯგუფი მუშაობს.
მადლობა. აი ბოლო კითხოს დაგისვათ ორივე თქვენ ორივე თქვენ განგან საინტერესო იქნება ამაზე პასუხისმოც გაცემა. გასული დღეების განმავლობაში ჩვენ ასევე ვისაუბრეთ აბსოლუტურად ყველა პარტიის წარმომადგენლებს და შევაფასებინეთ როგორია წინასაარჩევნო გარემო ახალციხეში და თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა გარდა მართველი გუნდისა და ასევე მესამე ძალის დეპუტატი იყო, რომელიც აფასებდა შედარებით დადებითად საარჩევნო გარემოს. დანარჩენი ოპოზიციური პარტიების შეფასება იყო ასეთი, რომ ძალიან რთულია, ძალიან დაძაბულია გარემო და გარკვეული ზეწოლების გამო თავად მოსახლეობასთანაც კი ვერ ახორციელებენ შეხვედრებს, იმიტომ რომ მოსახლეობა არ გამოდის გარეთ და არ ესაუბრება მათ და ამ შემთხვევის გამო ხშირად ფარულად უწევთ შეხვედრა მოსახლეობასთან კარდაკარ პრინციპით. თქვენი აზრით, აი ეს გარემო როგორ ზეგარემო უნდა სახლდეს ზოგადად ოპოზიციური პარტიების, ასევე მართველი გუნდის საარჩევნო კამპანიაზე და ზოგადად ჯამში რა გავლენას ახდენს საარჩევნო პროცესზე და რა გავლენას მოახდენს არჩევნების შედეგებზე? ქაბატონ, ნა თქვენ რა დავიწყოთ? ხო, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ასეთ პირობებში წინასაარჩევნო კამპანიის წარმოება. ამას დამატებული კიდე ის პირობები, რა პირობებში ჩვენ ვცხოვრობთ პანდემიასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება დიდი შეხვედრების წარმოება. და მართლაც ბრძალებენ პოლიტიკური პარტიები მაგ მხრივ, რომ მართლა ძალიან ეშინია, დაშინებულია ხალხი და ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან შეხვედრებზე გამოსვლაც კი არ უნდათ, მიუხედავად იმისა, ვთქვათ, ისინი ახერხებენ თუ არა ამას. არა მარტო მაგ კუთხით, რახან ბოლო კითხვა და ასევე მინდოდა აქვე კიდე აღმენიშნა, პოლიტიკურ პარტიების გარდა ძალიან რთული სიტუაცია ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებების კუთხითაც, მათი პოლიტიზირების კუთხითაც. და ასეთი დარღვევის ფაქტი ჩვენ მქონდა სამცხე-ჯავახეთში, კერძოდ ნინოწმინდაში, ფარვანამ გაავრცელა, ტელეკომპანია ფარვანამს პოლი დირექტორისა და საბავშვო ბაღის აღმზრდელის ჩანაწერი, სადაც ისინი მოუწოდებენ, რომ ხმა მიეცათ 51 ნომრისთვის, ანუ ოცნებისთვის და მათი წარმომადგენლებისთვის. ანუ არა მარტო თქვა პოლიტიკურ პარტიებში, არამედ საგანმანათლებლო დაწესებულებებშიც კი არის საკმაოდ პოლიტიზირებული სიტუაცია. ასევე ერთიც მინდოდა რა გაგმენიშნა, აუცილებლად ძალიან ხშირია ასევე საჯარო მოხელეების მხრიდან აქტიურობა პოლიტიკური მართველი პარტიის მიმართ Facebook პოსტების საშუალებით და ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სარჩელი აქვს შეტანილი ჩვენობაში. სამუშაო საათებში კი ბატონო, და მათ შორის სამხედროებში კერძოდ ბორჯომში ხონდა აი ეს პოლიტიკური საშუალებები შეტანილი. და ისიც საბოლოო ჯამზე ეს ძალიან ცუდად აისახება, როგორც თქვა, საარჩევნო პროცესზე, ასევე მოსახლეობაზე და მათ განწყობაზე. კი ატყობთ თქვენს, რომ ძალიან ჰილისტურად არიან განწყობილი ზოგადად არჩევნების მიმართ და არ ვიცით, როგორ ჩაივლის ეს საარჩევნო პროცესი საერთოდ ეს ხალხი მივა თუ არა არჩევნებზე. იმიტომ რომ თქვათ შორის პოლიტიკურმა ოპოზიციურმა პარტიებმაც შეიყვანეს ცოტა არიყოს რაღაცნაირად გაურკვევლობაში ეს ხალხი, იმიტომ ჩვენ რომ ქონდა შეხვედრები მოსახლეობასთან, ვერ ერკვევიან, მიდიან რეფერენდუმზე თუ მიდიან არჩევნებზე. ამ თავიანთი რეფერენდუმის სახელით ერთგვარად რაღაცნაირად მოსახლეობაც ჩიხში შეიყვანეს, შეიძლება ასე იყოს, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან. აი მაგალითად ქონდა ჩვენ სოფლებში შეხვედრა, სადაც ვიპასუხეს, რომ რეფერენდუმია ეხლა და არჩევნები არ არისო. ამ ფრივაც პოლიტიკურ პარტიებს ჯერ კიდევ აქვს დრო, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებზე მაქვს საუბარი, აქვს კიდევ დრო იმისთვის დარჩენილი, რომ იაქტიურონ და ვთქვათ თავიანთი თავი წარმოაჩინონ, კიდევ არის ვთქვათ დარჩენილი ერთი კვირა იმისთვის, რომ ვთქვათ რაღაცა ხდება კიდევ მოიპოვონ. კავოტანი კეთა იგივე პასუხი, იგივე კითხვაზე რომ გითხრა, აი მუდამ საუბრობ დემოკრატიულ რეგულირებებზე და ამ დროს გვაქვს ის რეალობა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. რა გავლენა ის იქონიებს ეს ამარჩევნებზე, აი ეს ყველა საკმაოდ ძიმე ფაქტები, რასაც დღეს ვისმენთ პოლიტიკური პარტიებისგან? ეს თითოეული ფაქტი აუცილებლად აისახება მოსახლეობაზე და აისახა კიდევაც. იმიტომ რომ ორი რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, პირველი ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის საზოგადოების ნიჰილისტური დამოკიდებულება ზოგადად არჩევნებისადმი. ვერ ხედავს თავის მნიშვნელობას არჩევნებში. ვერ ხედავს, იმიტომ რომ არაზროს არაფერი შედეგი არ მიუღია.
დადებითი თავისი არჩევანი, ხომ? აი, რაღაცა ცხოვრება წინ წავიდეს, უკეთესად იყვნენ დასაქმებულები, სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ასე შემდეგ. არ მიიღო მოსახლეობამ ეს და შესაბამისად ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება, რომ უჩემოთაც ძალიან კარგად მოვა ის, ვისაც უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ეს დამოკიდებულება დღესაც არსებობს. რაც შეეხება პოლიტიკური პარტიების ზოგადად ამ მდგომარეობას, ამარჩევნებზე ძალიან დიდი ზეგავლენა ასევე იქონია ქვეყანაში არსებულმა დაძაბულმა, გარკვეულწილად პოლარიზებულმა პოლიტიკურმა გარემომ. მაშინ, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციებთან ნიანთებაში ასეთი ძიმე მდგომარეობა გვაქვს, შიდა პოლიტიკური ვითარება ძალიან დაძაბული არის, ყველაფერი ძალიან მოქმედებს, ამას დამატებული დაშინება, შანტაჟი და იძულება და მithumetes ის ფაქტები, რომელიც იქნა გაჟღერებული მოსმენებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უფრო მეტად დაძაბა მდგომარეობა წინასაარჩევნო პერიოდში და აუცილებლად იქონიებს შედეგ თავის გავლენას არჩევნების დღესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი ნებით. ამ თავისუფალ ნებას ჩვენ ძალიან რთულად ვხედავთ, ხო? თვითონაც ვერ ხედავს მოსახლეობა ამ თავისუფალ ნებას თავის არჩევანთან დაკავშირებით და შესაბამისად რა თქმა უნდა, არ უნდა ალბათ მათ საკუთარი სურვილით მიღებული გადაწყვეტილების დაფიქსირება და ეს ხდება ზეწოლით მიღებული პასუხების დაფიქსირება, ალბათ საარჩევნო უბანში. ზეწოლა რაც ხდება საზოგადოებაზე, ეს აუცილებლად აისახება, კი, იმიტომ რომ სხვანაირად გამორიცხული არის ახლა, რომ ამ პირობებში შეინარჩუნო ძალიან საღი აზრი და თავი შენი თავისუფალი ნებით მიხვიდე ძალიან რთულია, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, მე ყოველთვის მჯერავს ნამდვილად, რომ ადამიანებმა საზოგადოება გამოიჩენს იმ მოქალაქეობრივ შეგნებას, რომელიც მხოლოდ იცით რა არის, მე სულ საუბრობ ხოლმე, რომ აუცილებლად ადამიანმა უნდა იცოდეს და უნდა დარწმუნდეს ამაში, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი. და ხალხი თუ არის ხელისუფლების წყარო, ვერავინ ვერ მოვა პოლიტიკაში, რომ არა ჩვენი რიგითი ადამიანების გადაწყვეტილება. ამიტომ ეს პატივისცემა ჩვენ ხმასთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტიებმაც უნდა იგრძნონ და რაც მთავარია, ჩვენ უნდა დავაფასოთ საზოგადოება მის ხმა, რასაც ბაძლებთ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს. ესე იგი, მიმდინარე წელს განხორციელდა ცვლილება და ასიმეტრიის რადიუსი იქნა განსაზღვრული იმისათვის, რომ არ მოხდეს მოქალაქეთა ნების კონტროლზე ზეგავლენა, ნების კონტროლი და ზეგავლენა, ან უშუალოდ როდესაც აგიტატორებით განან და მიმდინარეობს. ესეც არის ერთ-ერთი გამოწვევა იმისათვის, რომ ვნახოთ, როგორ სამართალდამცავი ორგანოები ამ გამოწვევას როგორ უპასუხებენ და შესაბამისად როგორ მოხდება ამ ტერიტორიის კონტროლი, რომ ნამდვილად აკენჭისყრის დღეს არ მოხდეს მოქალაქეთა ნებაზე კონტროლი, მაგრამ წინა პერიოდი არის იმდენად დაძაბული, რომ ფაქტობრივად იმ დღეს ჩვენ გასული პერიოდის შედეგს ვიღებთ და აქედან გამომდინარე მინდა აღვნიშნო, რომ თვითონმა მოქალაქემ უნდა დაივიწყოს მთლიანად ეს თქვათ ზეწოლის და ზეგავლენის თქვათ ფაქტორები და ძალიან სწორად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თავის თავთან, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავალი, თითოეული ჩვენთაგან ის მომავალი და შესაბამისად ნებისმიერი არჩევანი უნდა იყოს თავისუფალ ნებაზე დაფუძნებული. ნახოთ იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება და საქართველოს გარკვეულწილად ამ პრობლემას არჩევნების დემოკრატიულობასთან დაკავშირებით ამ წელს მაინც ამ გამოცდას ჩააბარებს. იმედი მაქვს ნამდვილად. მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენე, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა და საუბრობდით წინასაარჩევნო გარემოზე სამცხე ჯავახეთში, რა დარღვევები ფიქსირდება რეგიონში, ვინ უნდა მოახდინოს ამაზე რეაგირება და რატომ ვერ ხდება საკმარისად ეფექტური ასე ვთქვათ რეაგირება ამ ფაქტებზე. გადაცემაში სასაუბროდ ჩვენ გვერთვებოდნენ ნინა ბიბილეიშვილი სამართლიანი არჩევნებიდან, რეგიონალური კოორდინატორი სამცხე ჯავახეთში და ქეთევან ბებიაშვილი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი. მადლობა კიდევ ერთი გადაცემაში ჩართვისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დაგვიბრუნდებით მომდევნო კვირას ახალი თემით.